პოლიტიკურმა პარტიამ სამართლიანობისთვის ოზურგეთში საარჩევნო შტაბი ოფიციალურად გახსნა. სპეციალურად გახსნისთვის ოზურგეთში იმყოფებოდა ეკა ბესელია. ბესელია მხარდამჭერებს შტაბის ხელმძღვანელი ნინო ორაგველიძე წარუდგინა. სამართლიანობისა და დარღვეული უფლებების აღდგენა. პარტიის მთავარი მიზანი ბესელიამ შეკრებილებს კიდევ ერთხელ შეახსენა. ჩვენ დღეს პარტია სამართლიანობისთვის ოზურგეთის ორგანიზაცია დავაფუძნეთ, გავხსენეთ საარჩევნო შტაბი და მას უხელმძღვანელებს არაჩვეულებრივი ოზურგეთელი ნინო ორაგველიძე, ძალიან აქტიური ახალგაზრდა ქალი, რომელიც უყვარს სხვა შორის აქ ოზურგეთში და ვაპირებთ, რომ მოვემზადოთ უკვე აქტიურად საარჩევნო კამპანია ოზურგეთშიც წარმართოთ და როდესაც უკვე საბოლოოდ წარმოადგენთ საარჩევნო სიას, მათ შორის გავითვალისწინოთ ხალხის განწყობა, რომ მათ თავად წინ წამოწიონ ისეთ კანდიდატები, რომელსაც შემდეგ პარტია სამართლიანობისთვის წარადგენს. ჩვენ დამოუკიდებლად ვიღებთ ამ არჩევნებში მონაწილეობას და ჩვენი მთავარი სათქმელია ჩვენ სამართლიანობისთვის ვიბრძვით, რომ ის ყველასთვის ხელშესახები იყოს და ბოლომდე მივიყვანოთ ეს იდეა, რომ შევცვალოთ 31 ოქტომბერს უკეთესი რეალობით ეს ქვეყანა. ჩემთვის მთავარი პრიორიტეტია სამართლიანობის აღდგენა ჩვენს ქვეყანაში. მე როგორც დედა და ერთი შვილი ვყავს, ძალიან მინდა, რომ იცხოვროს სამართლიან ქვეყანაში.